კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკის დედაქალაქში ძლიერი წვიმისა და მეწყერის შედეგად სუმცირე 41 ადამიანი დაიღუპა. Ინფორმაციას კინშასას ვიცე-გუბერნატორი ნერონ ბუნგუ ავრცელებს. მისი თქმით, დაღუპულთა შორისაა ერთი ბავშვიც. 300-ზე მეტი სახლი დაიტბორა, ბევრი სახლი საერთოდ დაინგრა, აცხადებენ ქალაქის მერიაში. კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკის დედაქალაქში მასშტაბური წყალდიდობა და მეწყერი მიმდინარე წლის იანვარშიც იყო, როდესაც ბუნებრივ კატასტროფას 50 ადამიანი ემსხვერპლა. ექსპერტების თქმით, ქალაქს, რომ ნორმალური განაშენიანება ჰქონდეს, მსგავსი კატასტროფული შედეგები წყალდიდობას არ მოჰყვებოდა.